თურქიებს ჩამოვედით სოფელში, რამდენი ხანია არ ყოფილვართ, რა კაი ვართ, თავის ჩვენებთ ეხლა. უფ, მართლა, რა კარგი ჰაერია, ნეტა, აი აქ ვცხოვრობდე რა. თუ გინდა მარტივ მასე, აქ ცხოვრება გადვადი რა, ვინმე კი არ გისმის. ვაიმე, როგორ მომენატრეთ, შვილო, ნიკა, გოგო და კიდე ნინო. ჩვენ ძალიან მოგვენატრევ, ელისაბედ ბებო. როგორ ხარ ბებო? ძალიან მომენატრე. პაპა, ძალიან მომენატრე შენ. მეც კარგად ვარ, ნიკა. ძალიან მომენატრე. ცივა გარეთ ძამო სახლში შევიდეთ. გავიყინე. ახლა მე წავალ და კარტოფილს შეგიწვევთ. ძალიან გვშია მე და ნიკას და გოგას. იმედია თქვენც გინდათ, ერთად მივირთვათ მაინც, კარგი იქნება ოჯახის ერთად მირთმევა. ეხლა მე წავედით და მერე დაგიძახებთ და შემოდით სამზარეულოში. უფ, როგორ მომნატრებია აქაურობა. რამდენი ხანია არ ვყოფილვარ. აქ გავიზარდე თან და ძალიან მომენატრა. უფ, რა კარგი სახლია, ძალიან მომენატრა. ეხლა მე წავალ, დავეხმარები ნინოს კარტოფილის შეწვაში, ცოდვა მარტოა იქ. მოდით ჩამოჯექით, აქ რომ მე დავჯექი, თქვენ არ გინდათ დაჯდომა? მოდით ჩამოჯექით. აა, ჩამოჯექით, ავდექი მე. მადლობა ბაბუ, არ მინდა, მე ფეხზე ვიდგები, შენ ჩამოჯექი. ნინო, მოვედი აქ რომ მარტო ვიდექი, შემეცოდე, მარტო ხო არ გააკეთებ ყველაფერს, დაგეხმარები. მადლობა ელისაბედ ბებო რომ მოხვედი, აბა გოგა კი არ მიხვდება რომ დამეხმაროს. ისე არ მინდა დახმარება კაცო. ვაიმე, როგორ მეცინება ჩემ ხმაზე. ბებო, აი ძალიან მეცინება, რადგან გეგვი რომ ვბერდებიო, ხო, აი. ხო, შენ ხმაზე გაგეცინა, ხო? მეც მეცინება ცოტა. აი ეხლაც. ესეც ასე მოვამზადე, ეხლა შენ ეს წაუღე გოგას, იმ დებილ კაცს, ვახ. კაი, კაი, წავუღებ, ნუ ნერვი. ცოტა ხნის შემდეგ. ნიკა, აი ეს არის შენი ოთახი, შვილო. აი იქ კომპიუტერიც გიყიდეთ, სანამ ჩამოხვიდოდი და აქ დაიძინე დღეს. კაი, ბებო, მადლობა. ახლა მეც წავალ დავიძინებ და ნინოსაც ვეტყვი დაიძინოს.